Aram buldum. Biraz sonra. Ak smi sad gelir var bakmayın da mayız. Sove. Onda onda ramen ayrı tutkat. Ari, ari ludija, ludija. Ludija. Ara, lacira kebi, lacira kebi, mere ak ekhla ma smis drua. Ramen dat, gamovit. Раунда, кацо. ჩვენი მანქანა ეს. ჩვენი კი იმარა, სახანძროს ეგ რაუნდა, სადაა ხანძარი? სადაა ხანძარი? ნაკარჩევდნენ კიდე საერთოდ ძმაო ვალი რო გაქვს როდის მომცდეს ვერ ვიძლევი და აქ მოუნდათ ეხლა აქციაზე სამი საათია იქით კონციალოგი ო ეს უკვე შენთან რო ვერ შემოდის კონფლიქტში იწებენ ერთმანეთთან და ხვალ იქნება რუსთავი ორის ეკრანზე Телефон готов, да?